Ombudsmeni მერიის მაღალჩინოს ანთადაშას სიტყვას გიგვიძის პარკში პოლიციის შენობის მშენებლობის წინააღმდეგ ბრძოლაში სახალხო დამცველი ჩაერთო. ეკოლოგიური სამართლის ცენტრის თავმჯდომარემ დღეს ომბუდსმენის წერილი წარადგინა გიორგი დოლუშმა თბილისის მერს გიგი უგულავას მიმართა მერიის არქიტექტურული სამსახურის მაღალჩინოს ანთა დისციპლინარული სამართალწარმოების შესახებ. ომბუდსმენმა იმპირების დაშა მოითხოვა, რომლებმაც გიგვიძის პარკში პოლიციის შენობის მშენებლობაზე ნებართვა გასცეს. ეკოლოგიური სამართლის ცენტრის თავმჯდომარის განცხადებით ომბუდსმენის დაფიქსირებული პოზიცია ძალიან მნიშვნელოვანია საქმეში, რომელიც საქალაქო სასამართლოს ადმინისტრაციულ კოლეგიაში განიხილება. აქ არის დაფიქსირებული გარდა იმისა, რომ დისციპლინარული პასუხისგებლობა დაეკისროს მერიის არქიტექტურის სამსახურის მაღალჩინოსნებს, აქ არის საუბარი იმაზე, რომ პოლიციის შენობის აღმართვა იმ ზონაში, სარეკრეაციო ზონაში არ შეიძლება და ეს არის მკვეთრად დაფიქსირებული აი ამ სარეკომენდაციო წერილში.